ეროვნულ ბიბლიოთეკასთან განვითარებული მოვლენები უცხოური მედიის ყურადღების ცენტრშიც მოექცა. ფაქტ ძირითადად რუსული მედია Voice of Russia, Vesti, პირველი არხი, News.ru, ასევე აზერბაიჯანული გამოცემა ტრენდი ეხმაურება. ორასამდე ყოფილი პოლიტბატიმარი თბილისში ეროვნული ბიბლიოთეკასთან შეიკრიბა, სადაც პრეზიდენტს ყოველწლიური ანგარიში უნდა წარედგინა სააკაშვილი ყოველწლიურ მიმართვას საპრეზიდენტო სასახლიდან გააკეთებს. ის ეროვნულ ბიბლიოთეკაში არ შეუშვეს, აღნიშნავს ვესტი. მიხეილ სააკაშვილს ყოველწლიური ანგარიში პარლამენტში უნდა წარედგინა, მაგრამ კანონმდებლებმა მისი მოსმენა არ ისურვეს და ანგარიში გადადეს, ასე წერს აზერბაიჯანული გამოცემა. გარდა ამისა, სტატიაში აღნიშნულია, რომ აქციაზე შინაგან საქმეთა მინისტრიც მივიდა, რომელმაც ხალხის დამშვიდება სცადა, თუმცა ცოტა ხნით ადრე დემონსტრანტებმა იერიში მიიტანეს საპარლამენტო უმცირესობის წევრებსა და თბილისის მერ გიგი უგულავაზე. თბილისში განვითარებულ მოვლენებს დასავლური მედიიდან პირველი რადიო თავისუფლების ინგლისურენოვანი ვებგვერდი გამოეხმაურა. პრეზიდენტი პრესპიკერმა საპროტესტო აქციას პროვოკაცია უწოდა და მასზე პასუხისმგებლობა ივანიშვილს დააკისრა, ნათქვამია რადიო თავისუფლების ვებგვერდზე. დღევანდელი მოვლენები ასევე გააშუქა სააგენტო როიტერმაც. ეროვნულ ბიბლიოთეკასთან განვითარებულ მოვლენებზე ცოტა ხნის წინ კომენტარი გააკეთეს უშიშროების საბჭოს მდივანმა გიგა ბოკერიამ და ასევე თბილისის მერმა გიგი უგულავამ და ჩვენამ კომენტარებს ახლა ეთერში გთავაზობთ. ეს არის პირდაპირ შედეგი იმ პოლიტიკური დაკვეთის, იმ სულისკვეთების, რომელსაც ჩვენ ყოველდღე ვისმენთ უმაღლეს პოლიტიკური თანამდებობის პირებისგან, პრემიერ-მინისტრის დაწყებული, და ეს ძალიან მაგონებს ჩვენ და ყველა სამცხოვრად ასლანაბაშიც. ესეთი სიძულვილით ახსავსე მომძალადე ჯგუფების მობილიზებას. ეს არის ჩემი შეფასება დღევანდელი ამბის. არის კიდევ დეტალი არც თქვენ მგონი არ ისმენდით. მე მქონდა შესაძლებლობა, რომ შენ საქმეში დავკავშირებოდი რამდენიმე საათით ადრე ამ მოვლენებამდე, იმიტომ რომ იყო ყველა ნიშანი, რომ ის ხალხი ვიცით მოსული იყო, იყო მოსული ძალადობისთვის, ქცეოდა ასე და პოლიცია იმ მომენტისთვის არანაირ ზომებს არ იღებდა, როცა მას ტელეფონში და მან ის დამპირდა მე, რომ პოლიცია მიიღებდა ყველა ზომებს იმისთვის, რომ არ დაეშვა ძალადობა. ჩვენ ყველანი მივედით იქ და ვნახეთ მერე ყველამ ერთად რა მოხდა. როცა უკვე ძალადობა იყო დაწყებული და პიკში იყო, თუნდაც ბატონი გარბაშვილი მიკავშირდებოდა და SMS-ი გამოუგზავნია, რომ იქნებ პრეზიდენტი ალტერნატიული გზით შევიყვანოთ. ჯერთი აქ არის მხოლოდ პრეზიდენტში საქმე, იქ უამრავი ადამიანი მისული და უკვე როცა მომხდარია ძალადობა დაწყებულია სამარცხვინო საქციელი, მე რაღაც რიქონდა ამ SMS-ს, ან თუნდაც პრეზიდენტის შეყვანას ალტერნატიული რაღაც გზიდან. არანაირი კორიდორი ადგილზე არ იყო და კიდევ თუნდაც პრობლემა ამ კორიდორში კი არ არის მხოლოდ, რომელიც არ არსებობს. პრობლემა არის ზოგად და ფუნდამენტურ დამოკიდებულებაში ახალი გუნდის ნებისმიერი განსხვავებული აზრის მქონე პოლიტიკური ჯგუფის თუ ადამიანის მხრიდან. და სხვა შორის, გუნდის გარეთ, პირველ რიგში მთავარ პოლიტიკურ მტერთან, მათი გადმოსახედვით, ნაციონალურ მოძრაობასთან და გუნდის შიგნითაც, როგორც ჩვენ ეს ვიხილეთ რამდენიმე დღის წინ. ეს არის დიდი პრობლემა და სწორედ ამიტომ და ამ მეთოდების გამო მაგონებს ეს ყველაფერი ასლანაბაშიც. არსებობს დაუწერელი ქცევის სტანდარტი, რომელიც ყველა ხელისუფლებამ უნდა დაიცვას. დამღუპველია, როდესაც ხელისუფლება განსხვავებულ აზრს და ოპოზიციას ესაუბრება მიტინგების ენით. ალბათ, ბევრი რამე შეიძლება, ბევრ რამეზე ჩვენ ვაკრიტიკოთ წინა ხელისუფლება, ბევრ რამეზე შეიძლება არ მოგწონდეს, ბევრ რამეზე ფუნდამენტურად არ ვეთანხმებოდეთ, მაგრამ ის რომ განსხვავებული აზრი ქვეყანაში უნდა არსებობდეს, ის რომ განსხვავებული აზრის გამოთქმის შესაძლებლობა ნებისმიერ მათ შორის შენთვის მიუღებელ ადამიანს უნდა ქონდეს, ამაზე მე მგონი არ უნდა ვკამათობდეთ 21 საუკუნეში. ალბათ არავის არ ეპარება ეჭვი იმაში, რომ ეს თავიდან ბოლომდე ოცნების მიერ იყო ინსპირირებული. ლოგიკურად გავყვეთ მოვლენებს. ჩვენ დავთანხმდით საკონსტიტუციო ცვლილებებს, იმ ცვლილებებს, რომელიც ბიძინა ივანიშვილს ჭირდებოდა 7 ძილისთვის, იმ პირობით, რომ პირველი აწი კონსტიტუცია მხოლოდ 3/4-ით შეიცვლებოდა და მინდა შეგახსენოთ, რომ ეს ის ნორმაა, რომელიც ისედაც შევა წლის ბოლოს ძალაში და ამითი ჩვენ გვინდოდა ერთი რამ, რომ ის აღვირახსნილი ზეწოლა, რომელიც დეპუტატებზე ყოველდღიურად მათ ოჯახის წევრებზე, მათ ახლობლებზე მიდის, შეგვეჩერებინა, სრულიად ლეგიტიმურად შეგვეჩერებინა და მეორე ის რაც ფუნდამენტურია თითოეული ჩვენი მოქალაქისთვის, ეს არის კურსის უცვლელობა. კურსის უცვლელობა და კურსის უწყვეტობა. ეს ორი საკითხი არამც და არამც არ არის პარტიული საკითხი. ეს არის ზეპარტიული საკითხი და სრულიად გაუგებარია რატომ გაფიჩინდა უმრავლესობა.
შემდეგ მათ მოითხოვეს დებატები. საზოგადოებამ კარგად დაინახა. მნიშვნელობა არ აქვს ვისკენ არის ის, მათ შორის რადგან მიუღებელი არ უნდა ყოფილიყო ადამიანებისთვის ნაციონალური მოძრაობა და მათი სადეპუტატო წარმომადგენლები საზოგადოებამ კარგად დაინახა. საიდკენ იყო სიმართლე და საიდკენ იყო კომპეტენტურობა. ამ ფიასკოს შემდეგ ივანიშვილი იღებს გადაწყვეტილებას, რომ პრეზიდენტი არ შეუშვას თავის ტერიტორიაზე, ვინაიდან პარლამენტს ის მიიჩნევს თავის ტერიტორიად. აქაც ხედავთ შიშით მოქმედებას. ამის შემდეგ სრულიად ლოგიკური გადაწყვეტილება, რომ ბიბლიოთეკაში ყოფილიყო ის სიტყვა წარმოთქმული და მინდა გითხრათ, რომ განსხვავებით საპარლამენტო ფორმატიდან უამრავი ადამიანი ყო, მათ შორის ფუნდამენტურად განსხვავებული აზრის მქონე ადამიანები, რომელთაც კითხვის დასმის შესაძლებლობა ჰქონდა. ამის შემდეგ ჩვენ ვიღებთ ობსტრუქციას საჯარო ბიბლიოთეკის წინ და ის, რომ ღარიბაშვილი ელემენტარულად ცრუობს და სირცხვილია, როდესაც შეშინებულ მინისტრს ხედავენ პოლიციელები, სირცხვილია, როდესაც პოლიციას რაჩნაძე და ცაგურია აძლევს მითითებებს და ნანაკაკაბაძე აძლევს მითითებებს, ეს ქვეყნის სირცხვილია. ჩვენ გვჭირდება პოლიცია, რომელიც ინსტრუქციებით თვითონ მოქმედებს და არა ნანაკაკაბაძის დაკრულზე დადის. სირცხვილია ეს ყველაფერი და ამის შემდეგ ჩვენ ვიღებთ აი ამას, რაც საზოგადოებამ დაინახა. არავით არის კარები, არავით არის განსხვავებული შესასვლელი, არავით არის კორიდორი არ ყოფილა. მას შემდეგ რაც მოხდა, შემდეგ უკვე სავალალო და ჩვენი მომხრეები გაილახენ და ჩვენ ვერ შევედით, ჩავარდა ბატონი მინისტრი ისტერიკაში, დაურეკა ბატონ ბოკერიას და დაიწყო ლაპარაკი ალტერნატიულ შესასვლელზე. სირცხვილია მეგობრებო, ჩვენი თვითმიზანი არ არის ბიბლიოთეკაში შესვლა. ჩვენი მიზანი არის გავაგონოთ ხალხს განსხვავებული აზრი. და მეტი არაფერი და შემდეგ საზოგადოებამ თვითონ უნდა გამოიტანოს დასკვნა, ვინ სწორია, ვინ არასწორია, ვინ სწორი იყო და ვინ სწორი იქნება აწი. ამაზეა მხოლოდ ლაპარაკი და მეტი არაფერზე. რატომ ძაბავს ხელოვნურად ბიძინა ივანიშვილი გაუგებარია? იმიტომ რომ ახსნა მას აქვს მხოლოდ და მხოლოდ ერთი. და ეს ახსნა არის ის, რომ ფიასკოა ეკონომიკაში, ფიასკოა სოციალურ საკითხებში, ფიასკოა ყველა იმ დაპირებებში, რომელიც მან მიცა, სოციალურ დაპირებებში, რომელიც მან მიცა საზოგადოებას. და ამის გადაფარვა ხდება შემდეგ უკვე აი ესეთი ობსტრუქციით და ასეთი ქმედებებით. ამ ადამიანს, რომელიც დღეს წარმოადგენს და დღეს არის პრემიერ-მინისტრი, ჩემი ქვეყნის პრემიერ-მინისტრი, ის თესავს ქაოს ყველგან, სადაც ის მიდის. ის თესავს ქაოს ყველა სფეროში, რაზეც ის ლაპარაკობს. ეს არის პრობლემა.